ერთი, ორი, სამი, მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. კეთილი ვარ, დანება ჩემს არხზე და ჩვენ დღეს ნახავთ ახალ თამაშს, ბიუჯეტურ Resident Evil-ს. რა თქმა უნდა, Resident Evil-ი არ არის, ამ თამაშს კი სელენას აუტანელი თუ გაუსაძლის რამემ. ხოლო რა თქმა უნდა, და მე ცოტათი აიღოს და აგავს კი იგივე Silent Hills იქნება თუ Resident Evil. ხო და მოკლედ ხო თავი რა არის კიდე ამ თამაში. ეს თამაში არის ერთი ადამიანის შექმნილი, ნუ როგორ ყოველშვაში ასე წერია და ეს ერთი წელი დაახლოებით იყო Steam-ში Early Access-ში ასე თქვა, ადრეული წოდომით და ამ აგვისტოს დაიდო, გამოვიდა ბოლო უკვე დამთავრებული, ანუ მთლიანად გამოვიდა, აღარ არის Early Access-ში ასე თქვა და ვიცი, ნახოთ მეგობრებო, ახლა მეყვარს მე როგორც ესე რაღაც ეგეთი ჰორორები, Resident Evil-ის თემატიკა და მიდი მოვდივარ. მოკლედ, ნუ ხვდებით უკვე რომ ეს გოგონა იქნება ჩვენ მთავარი გმირი. ვიქნებით გოგონა და ჩვენ ყველანი გოგოები ვართ რა, კაროჩი ბიჭებს ვერ აფალე. ხო, ეხლა დავიწყოთ ამას, რა თქმა უნდა, და არ დაგავიწყეთ. მოიწონოთ ლაიკით ვიდეო, ნუ თუ არ მოგეწონებათ და დისლაიკით, რა ასე გარე პრობლემა. რა არ მოგეწონოთ დაწერეთ, რა მოგეწონოთ დაწერეთ. ვოლეთ ველოდები მეგობრებო, თქვენგან გამოხმაურებებს დაწერეთ, ნუ გეზარებათ ბიჭო, ნუ გეზარებათ რაღაცები დაწერეთ ბიჭო, დაწერეთ. ხო, თქვენთვის წვალო მაგისტრი დავატირე. კარგი, დავიწყოთ. დავიწყოთ. იო, დავიწყოთ. ხო, და ნახოთ ახლა რა გველის, რა გველის, რა გველი. აუ დინა, ნუ კაფეა რაღაცა, ნუ დაბიგალოკა რა. ჰეი, რა იყო ფეხი დგაო ამ ჩემის? Can I please get a cappuccino with soy milk? შეიძლება ო მე კაპუჩინო სოიოს რძეთიო. And your name is? Rina Hakka. Ну, Селина мქია მეო. Okay, Celine. In a moment I'll give you a drink. Дорио де тоჩი მზად იქნება თქვენი შეკვეთა. დიდი მადლობა. Could you tell me where the restroom is, please? Ხოდა ტუალეტი ხოლმე მეკვეთო. კი, აგიო, ხელმარჯვნივო. შეგიძლიათ მიბრძანდეთო? მე მგონი ცოტა არ იყოს. მე მგონი მუსიკა, აუ, მუსიკა სად არის აწეული? არა, და დაწეული მქონდა თო. აი, ესე ფიქსებს და გრომკასტი ხე. გრაფიკა რატოა დაბალი? აქს. ბიჭო. მუსიკა სხვა. ანუ ესე კიდია თო. вообще დაუწიოთ მუსიკას ამის დედას, ჯეკმეტი დაბლა აღარ ჩადის. თო. კარგი. ესე იგი, დაგვითხრეს თუმილეთის, ნუ შენიერია მეგობრებო, ერთი კაცის გაკეთებული თამაშის კვალობაზე ძალიან ლამაზად გამოიყურება ეს ყოველი. так, ай, ну, v a s d, რა თქმა უნდა. იგი დაგრი თუკრი так. რა არის ხა ასალაგებელი მაგიდები და რაღაცები? რატოა კაცო? კაი. მოდება. ოპა. ჰევიო სენსის გინახეთ ეს გოგო, სამანტა როდრიგესი. საწყალი გოგო, სამანტა როდრიგესი სახლიდან გავიდა და აღარ დაბრუნებულა ალბათ. ნახს. ტუალეტი გვინდა? არა, ტუალეტი არ გვინდა. აბა რა გვინდა? ხელების დაბანა გვინდა. ო, სარკე გაიჩითა, ბიჭო. სარკე დღევანდელ თამაშებში იშვიათობა. აი. ჩომო, ჩომო. You can do it, Celine. Celine, შენ შეგიძლია ეს გააკეთო. Your drink is ready.
ქვენი სასმელი ზადარისო. Кай. Could you play some music? Sure. Ja, musika chastet, to musika albat a es automatia. Opa, Schengen, opa. Ja, hat honda copyrightis tema mekneba ekhla, kho? Opa, telefoni, telefonji ra. Сигнали არ არისო. Кай. Да, хтеба. Мирствито. დიდი მადლობა ოლივიაო. აუ, გათიშეთ ეს მუსიკა რა. Да, да. Ანჯესტო. თუ დღე არის ქონდა თო. ჰო, და ვიღარი უბრალოდ მთელი დღე საჭესთან ვარო. Are you from around here? I don't remember seeing you. აკაური ადგილებიდან არა ხახო, რა ხელა ხო აქ ამ ჩემისას მაინც. I'm just coming to visit a friend. ნუ და მეგობრისთან ხავად ჩამოვედიო. This road is pretty dangerous. Not to the bistuliari or the daishwen. Khalebi maglav. Gberta chemo. Give me everything you have in that box. Mometsi ratsa gakho. Don't look at me. Take all you want, but leave us alone. You won't tell me what to do. Tayra dzindo, mara khelis nagvakhlebo. რაღაცა ძალიან ისე განვითარდა მომენტალნა მორე. რამე უნდა მოხდეს? მე მგონი იტვირთება შემდეგი სცენა. უი, ვას ნაით რა ამბავია ჩ Ага. Чейрту. Ой, деда. Давай, ам хела хмебе. Ара уна даусиут киде хмас, торе на громкас голоса эса, но айс. Айс, чотто эс эсфиксепс. Аутио, сотати. Так, да, в принципе, что здесь, а мне мгони. Мне не хватало пека, да, იქნება რა ხმებიც და. მე კი ძალიან მიტყავს ყურებში, მაგრამ მე და ჩანაწერს კარგად ისმის ხო. აუ, რა მხელა ესე ფიქ ეს მეორე როგორც ახავთ. ესე გაროჩი აქ მე მგონი ეს. არა, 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 არა. ვაიმე, რა ვიხოდი, ბიჭო. Раз давачире, блядь. Эх, чеми кай Николай, бичо. Окей, да обрни, როგორც იქნა. Чинуридан. Агис дедац. Ага. Чинурис уставлели меня, да, вот ехла да. Мара короче, а хмас майс дед так. Вообще არ მოქმედებს, მე მგონი, რატი, დატი. А, лезе კიდია. Так, короче, ესე იგი ახედა. А, ეს უნდა ვაჭირო თუ როგორ ოპ. Ох, ჩემი кай ყურებიჩ. Ага, так, окей. Ага. Ой, მე ჩემი როი იყო. Так, короче. Come on. We have to get No, უნდა დავახვიოთ აქედან ადექიო. აუ, მე რაღაცა ვერა ვარ კარგად. აი, ყო დაჭრილი ხარ? მე დაბავნა ხო? აა, სიცხეგდის. კაი, რაკ დარჩი, მე კიდე მეცნები რაღაცა გასასვლელი ვიპოვნო. მადლობა. ბოდიში რო ამაში ჩაგითრი, ნუ გეშე ყველაფერად იქნება. აი, ნახავ. აი, ნახავ, ჩვენ აქედან გავიქცევით. აკ, კარო, ჩაკრა ხდება. ოპ. აა ква ква инвентарში ეს რა არის მაიც ა ტაბი უკანა ბრუნებს ანუ ოპ უკანა ხედია ტაბი ინვენტარი ი აი
ინვენტარი არის ეს ხვა ეს რეები ახრინივოს ნაით აჰა აიცა ეს მრგვალი რა ჯანდაბაა კაი მაჩვენია ბარა ჰელ და ჯოხეთ დაკეტილია მარა როგორც ვატყობო ჩახრახნილი სუსტად არისო მარა აი ხლა უკვე ხმა დაბალია ამის დედაც კაი ცოტათი აუწიოთ მოდი ეს It's closed. Aha. But it seems that it's not screwed well. Okay. What's that with it? Так, okay. Wait a minute. Come on. Mede. Mede teeth. Ah, kwa amistvis ave. Mesa kwa kide mak. Kwa agara mak. Ese kwa magistvis pirdebota. Okay. Так, ekhla ak khaxteba. Так, moitsade ak. Вообще араფერი არა ჩანს, ხო არ გადააოფთ, ბიჭო. გამან რამე არ არის? ვახ, ჩემი კაი ნიკოლაი, ბიჭო. არ ჩანს. араფერი არა ჩანს. Oh my god. მოცა ვიდეოს ცოტათი ვეცდები გავათეთრო, ეხლა ერთი წუთი. აჰა, ეს იყო ცოტათი. გსაუწიე რომ თქვენ მე დაინახოთ რაღაცას, მე კიდე აქ ვიბოდიალ და კაროჩ ესე იგი ჩვენ ვართ ახლა თუ აღამისას სად ციგნი რა ციგნია ჩემი ჟანრი არ არის და არაფერ საინტერესო მაგრამ იქნება სხვა რაღაცის გამოვიყენოთ სხვა რაღაცისთვის რისთვის უნდა გამოიყენოთ თავში უნდა ჩარტყავინო ეს ოკეი და აქეთ რა ხდება უი ტუალეტი შუქი და ამბავი აქ რაღაცა დევს აა ფანარი თო მარჯვენათი უმიზნებთ აი აქ უკვე ამ სარკეში არ ჩანვართ მარა რაღაც ნამეტანი მოღლა ეს სარკე მაგის დედას ჯეკ და კარგი აქ რა ხდება აა ეს არის აა შე აქ არის სეივი მა არ ვიცი სეივები შეიძლება გასაღლი რაოდენობა არის ამიტომ მოდი ახლა ჯერ არ შე ჯერ მოდი არ შევინახავ კაი მოდი ახლა შევისწავლოთ გზ Do you have the girl? They say this is a fine specimen. We're 15 minutes from arriving. I'm dying to meet her. Hello? Pirdapir. Tisuli maks rodis shevxtebit magat. Opa, ese ki chven akidan unda gaviktset, rats sheleba maleo. Da a metki telefonis ageba da rami shemizle. Ar shegvizle telefoni. Chven shegvizle ubralot. Chven shegvizle ubralot. I see some marks here. რაღაცა მარკე. There would be 5 left. აქ რაღაცა წიგნები არ ყოფნის. I see some marks here. Counting the books in this row, there would be 5 left to complete it. წიგნები არ ყოფნის. მერე ხო გაქვს წიგნი? Nothing interesting to me. Maybe I can use it for something other than reading it. Rasas founder. Pasegini unda vipolot sheleba ragatsa, arvis khreni. Da kai moitsade. Ah, ert damit. Saidan akedan amovedit, kai aket ke rakhteba, davai. Sure thing. Ratkoma unda taketilia. Mhm. Okay, je pirlo sartus vezebt. Anu ak viqavit. Agdzelebaze rakhteba. Sure thing. Ratkoma unda taketilia. აქ აქ რა ხდება? აქაც რაღაცა ოთახია. ოპა. კნიგა.
მოიცა რამდენიმე წიგნი ხო არ უნდა მოვაგროვო და It's locked. მოიცა შიგნით რაღაცა ჩანს, მოიცა? აი. აქ რა ხდება ხუივოზე რა. Опа. Да, привет. А, окей. Угу. Оно მეორე სართულზე. Короче, сахში ახლა დავინანე როგორც შანს და ჩვენი ასთან ამისინი მოვლენ ამ 15 წუთში უნდა მოვასწროთ ყველაფრის ქნა. ვისი ქნაც გვინდა. Kide tsigini avires. O. The clock is missing a hand, but I can see a screwdriver inside. Ის არი არა აქ, მაგრამ შეგიძლიათ ხედავო სკრუდრაივერს სახრახნის, რა. ანუ სახრახნის უნდა გამოვიღოთ მანდ და რაღაცით. It's locked. ჩაკეტილია. Так, я хотел я в лабиринте я равир давирю. Ох, что мира иквес. Ага. Где цигни авирич? Там где цигни? 4. А, мой царик 5 цигни ара кофри. ვაიმე. ხუთი წიგნი არ ყოფნისო თუ რა იქ დაეწერა. ეს რა არის ბრჭყალებია თუ? ზემოთ რაღაცა. მაიცა სპეისი რა შევა. ანუ სპეისი არის. რაღაცა ვიპოვე. Маска. А, и маска со своим кацроекет, а он есть маска. Дай. Маска на перья. Киде цигни яви. Майца? Ага, хоть цигни бог. Ту мэти цигни. О май год. О май год. Так, карги, методурад ми уқебит, эсэ. რაღაც არის შიგნითო. ჩავყო ხელი თუ არა შიგნით, ну, რა თქმა უნდა, კლასიკა. კარგი, ჩავყოთ ხო, აბა რა უნდა ვქნათ თქვენ, და გამოვა როგორც ჩვენ საქარაფი. There's nothing here. სამზარეულოს გასაღები. აქ არაფერი არ არისო, უნდა დავწმარდეო. ანუ მოილანდა ის რაღაცა როიწვა აქ, ხა? ხოდა ვაფრენთ ხანდახან ეთყობა. Так, დავე. ეს რა იყო, ბიჭო? დაინახეთ, რაღაცა ჩავარდა აქ აშკარად თუ ჩახტა. აქ ეს ის არის, ხო? და, короче. სამზარე, ესი გასაღები ავიღეთ. სამზარეულოს გასაღები. სად იყო ჩაკეტილი კარები ძმა? აი აქ. It's locked. ეს არ არის ესე იგი. ერთი. Так. კიდე სად იყო ჩაკეტილი კარები არ მახსოვს, მაგრამ წამოდი. Короче. Sure thing. Ну, ეს ამას არ გააღებს. იასნია, ეგ არ არის სამზარეულოს კარები. აბა მოდი აქ. Sure thing. რა თქმა უნდა, არა. It's locked.
აი კიდე ჩაკეტილი კარ აა ეს არის სამზარეულო ამის დედავადი რე მე კაი ნიკოლაიტო ოპა ა ჯონ გეხოცები შეაკეთე რა ეს ხერის საათი უკვე რამდენჯერ შემაშინდეს როცა მაგათ ბარეკვაზე კარები იღება თავისით აა პირდაპირ ისო მაჟრიალეთ ნაში რომ ახსენდება უკვე მეორე ღამეა 2:45-ზე ჩერდება მიშემ რაღაცით იშველოს ამან შეიძლება სადღაც მექანიზმი ჭედავსო იმედი მაქვს მალე დავივიწყებ მაგ ყველაფერს როგორც ცუდ სიზმარსო კაი ხოცე ვიფიქრე ახლა აქ ადამიანის ორგანოები იქნებოდა ჩალაგებული ბიჭორის ხო ეს თუ შემოვედია ხო ორი და 45-ეო ის იმ საათზეა საუბარი სავარაუდოდ ეცემოთ რო იდგა ხო მოიცადე აბა ერთხელ კიდე მოვიდეთ აქ ხუთი წიგნი ხო გვაქვს აა ნახე ხუთი წიგნი ნიხო ესე პროექტორი დგასა აი წამო გამის კდაჩ ეს ის ადგილია სადაც ვიყავით ო ეს სახლია მაგრამ იქ რაღაცები დგას რაღაცები იდგა იქ ტელევიზორი კი არა იმ ოთახებში მაგიდაზე სამზარეულოს მაგიდაში მაგიდაზე აი აქ არა აქ არა სამზარეულოს მაგიდა სად იყო აი ოი ეს კარები ხა გაიღო ვაიმე ო მაი გოდ იქ რაღაცა წერია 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 იქ რაღაცა წერია. ოკა. ჩემი კარგი, აჰა, მისრულდა. წინასწარ მეტყველება ორგანოები არის აქ. ვინ გაიღო ეს კარები ხო? აა, დაბლა რაღაცა არის, მაგრამ იმას არიღებს. შპრიცია მე მგონი. ეს вообще რა პირში რაღაცა გასაღები პირში გასაღები აქ ავიღო? ორ მეღადავებით ბიჭო ეს უბორნის გას გაცოცხლა ბიჭო ის პარი აქტერან აქტერან სამი რაღაცა არის წერა
Ah, la autre est elle est trop proste. Ah, ouais, que tu sais quoi. Alors, essaye qui autre est. Es rame dveli sari na prosta simbolebi atvo. Bicho gasarebi imisi ora kia uborni, sano damlagebli sotaxis tu ragatsis da. Sure thing. It's locked. Короче, як ми мети... А, там у кемот. It's closed. Ара. Ай ам истуис гвинда ჩვენ ისა რა ქვია, ის сахрахნის იქ როდეს საათში. Ай ам საათში. Ай აქ არის საათი, ხო? Ту არ მეშლება. Ხო, კი აქ არის. The clock is missing a hand. But I can see a screwdriver inside. Კარგი. Моди ჩაკეტილი კარები ვნახოთ სად არის აქ. Ай ეს იყო. ეს არის უბორნია ნეტა? კი, ეს ყოფილა. კარგი. აა, საათის ის არის გავჩითეთ, ბიჭო. ხედა, აქ არის საათის ის არის. ვაიმე. ვაიმე. ფანარი აღარ ანთებს. ეფი, რითი ინთება ფანარი? What the hell is that? გამიშვი თაქედან. ვარ ვერა დავებით. ვაიმე. ვაიმე. დამავიწყა უკვე, რა უნდა გამეკეთებინა. აა, ხო, აი მას ვიზახდის. აა, ეს ნიშნები იყო იქ იმ ორი ცალი ესე წერა ეს. ლენჯობა რაღაცა ერთიანი. ეს შეიძლება დამჭირდეს მე. არა ხუივოს მე, კაი. აა, კაი, აქ ვაფშე ყველგან გამოისწრე ახლა დენი. მოიცა ინვენტარში რა მაქინ. აა, საათი, ბიჭო. საათი ვინ, საათი. საათი იყო საათი, აი აქ იყო საათი. დავაი. გავუკეთეთ საათი. აა, 2:55 უნდა დავაყენოთ. აა წუთები. არა. ასე. ასე. 2:55 ვეგრე არის წერა იქა? აა. აჰა, აი ესე უნდა ყოფილიყო. ერთ გულს კი გაგიხეთქავს მართლა ესე მოვლოდნენ და რო აყვირდება. так, ეს მე უკვე ვისაც უნდა გამოვიყენო. ქვემოთ პირველ სართულზე. აი აქ, უეჭველი. კი ბატონო, აჰა. აუჩ. აა. ვიცი მე ქეწერა კოდი. აა. ექსავს ვალეჩი რო ეწერა. მეორე სართულზე იყო? აუ არ მახსოვს, სად იყო ტუალეტი ბიჭო? აი აქ. ვარსკვლავი ეხატა იმაში, რა ქვია. რომელიღაც ოთახში.
Estiori otri rva. Kareni vozenai estiori. Ara moi. Moitsa. Ai. Esek pivele erti. Ikenebes ari 4 ciphri. Erti changali tvari. Ano erti changali tvari. Moitsa. Erti changali 8-4. Кай, წამოცადოთ თავი ჩვენი რა მიდის, მე თვე კარგა მოვიდა, მე სხვა რაღაცები მოვწაროთ კიდე. 1 1 8 4. თუ როგორ იყო? ახ, მიბოს მე. Кай, წამოდი. 1 1 8 4. 1 1 8 ე. ა, кай. 1 1 8 4. ვა, გაიღო ბიჭო. The door's open. We need to get out now. Come on. Do you need help? I can do it. I can do it. We need to get out of here. Ara. Aketara. Tamo. Wow, I met Jimmy. Tamo. Так. Кай, ехла акет машин. Тамо. Сисхлис квалс миуқет, моди. არ ვიცი. შეიძლება გვეშლება, მაგრამ მიუყვეთ სისხლის კვალს. ვახმე. აი. დავე, გასაძრომი არის აქ. მოდი. მე მგონი ეს არ ვიცი, ეს მოგზანილი ხო არ არის მართლა? Ай, сисхлис квали. Ох, шен дедац. Там уна гадавтет. Шубле хрити, ано. Ано ик ара ухтебит. There was no choice. It was his life or yours. What? Эс вин ари. Эс вин ари, бичо. Wait. Моица. Моица дамело. Э, да, дамело ты. А. Шечерди гесри. А. Ух, шени, ткени. Там акеда. Эс ви гаари, бичо. Татише. Ткуеби момешт. Ткуеби момеше бозош. Так всё твоя, Макс, всё. Ох, шен дедац. Go away. I'll find a way to catch up with you later. Шен гайкетио мне. Are you crazy? I'm not going to leave you here alone. Шен дедац, авалу мне. I hear someone approaching. Take this.
Please. Thank you. Be careful. I'll be fine. Just go. რაღაცა ფიზდესი ხდება ბიჟო. Так, ახლა ჩვენ აქედან ვიწყებთ, მაგრამ მეგობრებო, რა თქმა უნდა, ეს პირველი სერია იყოს, დავამთავროთ აქ, 35 წუთი ავიღებთ და მოკლედ, რა ვიცი, მე გავაგზავნოთ, იმედია მოგეწონებათ, იმედია დალაიქეთ, იმედია კომენტარებს აკლობებთ და მოკლედ შევხვდებით მანეთ, რა თქმა უნდა, მალე შემდეგ თამაშებში მე ამი დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ითამაშეთ ხოთ კარგი თამაშები და აბაჰე და აბაჰო ჩაო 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 დავედი მე